მოგესალმებით. დაწყებამდე მინდა რომ არხის სახელით სრული მხარდაჭერა გამოუცხადო უკრაინელ ერს. შვიდობა უკრაინას. ახლა კი მინდა რომ ძალიან საინტერესო რამეზე გესაუბროთ. ჩვენი მზის სისტემის შუაგულში არსებობს ჩვენი ვარსკვლავი მზე. მასზე ჩვენ წინა ეპიზოდებშიც ღრმად ვისაუბრეთ. აღნიშნოთ რომ ის ჩვენთვის განსაკუთრებულია. პლანეტას სინათლეს და სითბოს აძლევს. თუმცა ჩვენი მზე ერთ-ერთია იმ ასობით მილიარდი ვარსკვლავიდან, რომელიც ირმის ნახტომის გალაქტიკაში არსებობს. ეს არის კოსმოსწავლე ეპიზოდი 39 და დღეს მინდა რომ ჩვენს გალაქტიკას და ასევე ჩვენი გალაქტიკის ცენტრალურ რეგიონს ვესტუმროთ. ირმის ნახტომი ჩვენი სახლია სამყაროში. სავარაუდოდ ირმის ნახტომმა ჩამოყალიბება 13 მილიარდი წლის წინ დაიწყო და ერთ-ერთია ეგრეთ წოდებული ადგილობრივი ჯგუფის 50 გალაქტიკას შორის. ჩვენი მეზობელი გალაქტიკა ანდრომედაც ამ ჯგუფის ნაწილია, სხვა პატარა გალაქტიკებთან ერთად. ადგილობრივი ჯგუფი გალაქტიკათა უდიდესი შეჯგუფების ნაწილია, რომელსაც ქალწულის სუპერგროვას უწოდებენ, ანუ ვირგოს სუპერკლასტერს, რომელიც არაერთხელ მიხსენებია წინა ეპიზოდებში. ხოლო თვითონ ვირგოს სუპერკლასტერი სხვა კლასტერებთან ერთად თამოყრილია ლანიაკეაში. დაზუსტებით არავინ იცის, რამდენი ვარსკვლავია ირმის ნახტომში. ვარსკვლავების დათვლა საკმაოდ შრომატევადი საქმეა. თუმცა ასტრონომები ვარსკვლავთა რაოდენობის დადგენის საუკეთესო ფორმაზე მსჯელობენ. მათი ტელესკოპები ჩვენი გალაქტიკის მხოლოდ ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავებს ხედავენ. ბევრი მათგანი კოსმოსურ მტვერსა და გაზში იმალება. ევროპის კოსმოსური სააგენტოს ტელესკოპმა GAIA-მ ჩვენს გალაქტიკაში 1 მილიარდი ვარსკვლავის რუკა შეადგინა. მეცნიერებს სჯერათ, რომ ეს წარმოადგენს ჩვენი გალაქტიკის ვარსკვლავების მხოლოდ 1%. ასე რომ შესაძლოა ირმის ნახტომში დაახლოებით 100-დან 400 მილიარდამდე ვარსკვლავი იყოს. ჩვენი მზის სისტემა ირმის ნახტომის გალაქტიკაში საკმაოდ წყნარ და ცენტრისგან მოშორებულ ადგილზე მდებარეობს. მე ბევრჯერ მიხსენებია, რომ ჩვენ ამ მომენტშიც მოძრაობთ. გარდა იმისა, რომ ჩვენი პლანეტა ბრუნავს საკუთარ ღერძზე, ასევე ბრუნავს მზის გარშემოც. თუმცა ჩვენი მზის სისტემაც ამ შემთხვევაში სხვა ასობით მილიარდ სისტემებთან ერთად ბრუნავს გალაქტიკაში. მოკლედ, ჩვენ ჩვენი სისტემით და მთლიანად ეს ორიონის მკლავი სპირალურად გალაქტიკის ცენტრს წრეს ურტყამს. ირმის ნახტომს ინგლისურად ქვია Milky Way და ეს სახელი მას იმიტომ დაარქვეს, რომ ანტიკურ ეპოქაში, როცა მას აკვირდებოდნენ, ის ჩანდა როგორც რძისფერი გადაჭიმული სინათლის ზოლი. თითქოს კოსმოსურ გზას გავდა, რომელიც ღამის ცაზე იყო გაშლილი. ჩვენ რომ შეგვეძლოს ჩვენი გალაქტიკის ზემოდან დანახვა, დავინახავდით უზარმაზარ სპირალს, რომლის სიგანე დაახლოებით 100,000 სინათლის წელია. გალაქტიკის იმ რეგიონს, რომელშიც ჩვენი სისტემა არსებობს, ეწოდება ორიონის გედის მკლავი. და ჩვენი მზის სისტემა გალაქტიკის ცენტრიდან დაახლოებით 26,000 სინათლის წლით არის დაშორებული. ეს იმდენად შორია, რომ ჩვენ რომ დღესდღეობით ადამიანის შექმნილი ყველაზე სწრაფი ხომალდით ვოიაჟერ ერთით მისკენ წავიდეთ, მისასვლელად დაგვჭირდება 450 მილიონ წელზე მეტი. ჩვენი პერსპექტივიდან ღამის ცაზე ჩვენი გალაქტიკის ცენტრი მდებარეობს შვილდოსნის თანავარსკვლავედში, სადაც მილიარდობით მასიური ეგზოტიკური ობიექტები იყრის თავს, რომლებიც კონცენტრირებულნი არიან დაახლოებით 20,000 სინათლის წლის დისტანციაზე. გალაქტიკის ცენტრს უკავშირდება მისი მკლავები, რომლებიც ქმნიან ამ უნიკალურ სილამაზეს, რასაც გალაქტიკა ეწოდება. საინტერესო ასევე, რომ ჩვენი დედავარსკვლავი, ანუ ჩვენი მზის სისტემა, გალაქტიკაში 220 კილომეტრი წამში სიჩქარით ბრუნავს, რის შედეგადაც ერთი სრული ბრუნის გაკეთებას დაახლოებით 250 მილიონ წელს ანდომებს.
შეიძლება დაუჯერებელია, მაგრამ დიახ, ჩვენ ამ მომენტშიც კი გალაქტიკაში ჩართული ვართ იმ რბოლაში, რასაც ჰქვია ორბიტირება და ჩვენი მზის სისტემა მთლიანად ძალიან სწრაფად მოძრაობს. ეს უბრალოდ ჩვენი პერსპექტივიდან არის შეუმჩნეველი, რადგან გრავიტაცია სივრცის და დროის ერთგვარი დამლაგებელია, რომელიც გვაკავებს პლანეტაზე. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ გალაქტიკის ცენტრი საკმაოდ კაშკაშებს და ეს დედამიწიდან არც თუ ისე ადვილი შესამჩნევია, იმიტომ რომ ჩვენი გალაქტიკის ცენტრს გარშემო უამრავი ვარსკვლავების ჯგუფები, უზარმაზარი კოსმოსური მტვერი და გაზი აქვს შემორტყმული. მსგავსი კონფიგურაცია გალაქტიკის ცენტრებზე საკმაოდ ხშირია და მაგალითისთვის ჩვენს მეზობელ გალაქტიკას ანდრომედასაც იგივენაირად აქვს მისი ცენტრი მტვერით და გაზით დაბურული. ჩვენ შეგვიძლია ამას ინტერვარსკვლავური სმოგი დავარქვათ, რომელიც ჩვენს ხედვას ართულებს და არ გვაძლევს საშუალებას გალაქტიკის ცენტრი დავინახოთ სუფთად. ასევე კაცობრიობამ ჩვენი გალაქტიკის ცენტრის ზუსტი ლოკაცია სულ ახლახანს დაადგინა. მეოცე საუკუნის შუა პერიოდში ასტრონომებმა დიდი წვალების შემდეგ დაადასტურეს და იპოვნეს ის ზუსტი მონაკვეთი, სადაც ჩვენი გალაქტიკის ცენტრი მდებარეობდა. მაგრამ იმ დროისთვის ინფრაწითელი ტელესკოპები ჯერ კიდევ არ გვქონდა და საერთოდ არც კი ჩანდა ბევრი ისეთი რამ, რასაც დღეს ვხედავთ. შემდგომ კი ინფრაწითელი ტელესკოპის გამოგონებამ ყველაფერს ფარდა ახადა. ინფრაწითელი ტელესკოპები ფილტრავს ყველა იმ დაბრკოლებას, რასაც ხილვად სინათლეში ვერ ვხედავთ და რეალურად ჩვენ ინფრაწითელი ფილტრაციის შემდეგ მივხვდით, თუ რამდენად უცნაური და მისტიურად მდიდარი იყო ჩვენი გალაქტიკის ცენტრი. NASA-ს Spitzer-ის ტელესკოპით გადაღებული ჩვენი გალაქტიკის პანორამული ინფრაწითელი სურათი ნათლად გვაჩვენებს, თუ რამდენად მშვენიერ სტრუქტურებს და ობიექტებს მოიცავს გალაქტიკის ეს აქტიური რეგიონი. რაც არ უნდა უცნაური იყოს, სურათი წარმოადგენს მხოლოდ პატარა ნაწილს ჩვენი გალაქტიკიდან. უფრო დეტალურად რომ ვთქვათ, ამ სურათზე ვხედავთ ფართობს, რომლის დისტანციაც არის 890 სინათლის წელი და მასში ასობით ათასი ვარსკვლავები ჩანს, რომლებიც გალაქტიკის ცენტრში არიან შეჯგუფებულები. სინათლის ტალღებს და კერძოდ მის ფერს ბევრი რამის თქმა შეუძლია. უფრო ცივი ვარსკვლავები ჩანან როგორც ლურჯი მოცისფრო წერტილები, ხოლო მასიური ვარსკვლავები კი მოწითალო ფერის არიან. ამ სურათს შემდგომ ამატებენ სხვა ტელესკოპებიდან მოპოვებულ მონაცემებს. ეს კომპოზიციური ინფრაწითელი სურათი აერთიანებს მონაცემებს სპიცერიდან, ასევე სოფია და ჰერშელის ობსერვატორიები გვაწვდიან უფრო ახლ ხედვას, რაც ნიშნავს გაცილებით ბევრად უფრო დეტალურ და სუფთა გამოსახულებას. ამ სურათის ფართობი არის დაახლოებით 600 სინათლის წელი და მასში ვხედავთ ჩვენს გალაქტიკაში ყველაზე მდიდარ ადგილს, სადაც არის ვარსკვლავების მკვრივი კონცენტრაცია. ჩვენი გალაქტიკის ყველაზე კაშკაშა და მასიური ვარსკვლავებიც სწორედ ამ რეგიონში არიან დასახლებულები. ასევე უნდა ვახსენო, რომ მხოლოდ ინფრაწითელი არ ავლენს მსგავს რეგიონებს და ზოგჯერ სხვა მეთოდებიც გვეხმარება გალაქტიკის დანახვაში და შესწავლაში. მაგალითად რენტგენის ტალღები ან რადიო ტალღები, რომლებიც საერთოდ სრულიად განსხვავებულ ხედვას გვთავაზობენ. ამ ფერად სურათში, რომელიც ჩანდრას რენტგენის ობსერვატორიამ და მირკატის რადიო ტელესკოპმა მოიპოვეს, ხედავთ ძალიან განსხვავებულ და ლამაზ სტრუქტურებს, საოცრად გაცხელებულ გაზს და მაგნიტურ ველებს, რომლებიც პირდაპირ ენერგიის ძალას ავლენენ. ამ კოსმოსურ შედევრზე თითოეული რენტგენული წერტილი წარმოადგენს ენერგიის წყაროს, როგორებიცაა ნეიტრონული ვარსკვლავები ან შავი ხვრელები და ასევე თეთრი ჯუჯა ვარსკვლავები, რომლებიც მატერიას საკუთარი პარტნიორი ვარსკვლავიდან იღებენ. თუმცა გალაქტიკაში ყველაზე დამაინტრიგებელი თვისება ნაპოვნია გალაქტიკის პირდაპირ შუაგულში, მის ცენტრში. გალაქტიკის ცენტრში მდებარე სუპერმასიური შავი ხვრელი, მშვილდოსანი A, ანუ ინგლისურად Sagittarius A, მზეზე 4 მილიონჯერ მეტს იწონის.
იგი პირდაპირ არასდროს გვინახავს, რადგან დამალულია მტვრისა და გაზის ხრუბლებს მიღმა. იცვლება, რომ სუპერმასიური შავი ხვრელები გალაქტიკების ბირთვების უმრავლესობაშია განთავსებული. მისი გრავიტაციული ველი იმდენად ძლიერია, რომ არაფერს, სინათლესაც კი არ ძალუც მისი მიზიდულობისგან თავის დაღწევა. ჩვენ ამ იდუმალებით სავსე სხეულის ჩვენივე თვალებით ან სახლის ტელესკოპებით დანახვა სამწუხაროდ არ შეგვიძლია. თუმცა ძლიერ ტელესკოპებს შეუძლიათ დაინახონ ის მატერია, რომელიც შავი ხვრელის გარშემო ტრიალებს. ასევე გრავიტაციული გავლენა, რომელიც შავი ხვრელის სიახლოვეს მყოფ ვარსკვლავებს მისკენ ნელ-ნელა იზიდავს, არის საკმაოდ შესამჩნევი. მაგალითად, ამ დაკვირვებაში ვხედავთ, რომ ვარსკვლავები რაღაცას, რაც არ ჩანს, უვლიან წრეს, და ეს რეალურად მხოლოდ ერთ რამეს გვეუბნება, რომ იქ არის სუპერმასიური შავი ხვრელი და ეს ვარსკვლავებიც მის გარშემო ბრუნავენ. კერძოდ, ეს დაკვირვება არის ტაიმლეფსი და მრავალი წლის შეგროვებული მონაცემების აჩქარებული ვერსია, რადგან ამას წლობით ვაკვირდებოდით და შემდეგ მივხვდით, რომ ვარსკვლავები ყველანაირი ლოგიკის გარეშე ცარიელ ადგილს წრეს უვლიან. ასე რომ მხოლოდ სუპერმასიურ შავ ხვრელს შეუძლია მსგავსი გავლენა იქონიოს ვარსკვლავებზე. ასევე შევისწავლეთ ვარსკვლავების ორბიტები და სიჩქარეები, რომლებმაც შემდგომ მოგვცა საშუალება დაგვედგინა სუპერმასიური შავი ხვრელის მასა, რომლებსაც ისინი უვლიდნენ წრეს. საჯიტარიუს A სამყაროში არსებულ სხვა სუპერმასიურ შავ ხვრელებს რომ შევადაროთ, საბედნიეროდ ჩვენი საკმაოდ წყნარი და მშვიდია. ის თითქოს ხანდახან ნაკლებად აქტიურია და ხანდახან უფრო გახვიძებული, და სამყაროში დღესდღეობით მასზე ბევრად დიდი შავი ხვრელები გვაქვს ნაპოვნი, რომლებიც მასით მილიარდჯერ უფრო დიდები არიან. შეიძლება რომელიმე თქვენგანისთვის ახალი არ იყოს ის ფაქტი, რომ ჩვენი გალაქტიკის ცენტრში არსებობს სუპერმასიური შავი ხვრელი. თუმცა ბევრმა დარწმუნებული ვარ არც იცის, რომ ჩვენს გალაქტიკაში მსგავსი კოსმოსური პერსონაჟი არსებობს. ასევე აქვე გეტყვით, რომ ჩვენ საფრთხე არ გვემუქრება. ჩვენი მზის სისტემა გალაქტიკის ცენტრიდან საკმაოდ წყნარ გარეუბანში მდებარეობს. დავამატებ იმასაც, რომ თითქმის გალაქტიკების უმეტესობას საკუთარ ცენტრში გააჩნიათ სუპერმასიური შავი ხვრელები, და რაღაც მხრივ, როდესაც მათ კარგად დააკვირდებით, თითქოს გეგონება, რომ შავი ხვრელი არის გალაქტიკის ის ძრავა, რომელიც ეხმარება მას ბრუნვაში და არსებობაში. თუმცა ეს მხოლოდ ჩემი მოსაზრებაა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ გალაქტიკის ცენტრი და მით უმეტეს მისი შუაგული არის ძალიან ქაოსური და სიცოცხლისთვის სამწუხაროდ შეუსაბამო ადგილი. თუმცა ეს ჩვენი სიცოცხლისთვის, მაგრამ შესაძლებელია, რომ სხვა არამიწიერი სიცოცხლის ფორმები იქ არსებობენ და შეიძლება მათთვის ჩვენი სისტემა იყოს შეუსაბამო. მოკლედ, ბევრი ვარიანტი შეიძლება მოვიფიქროთ. მაგრამ უნდა აღნიშნო, რომ ჩვენი გალაქტიკის ცენტრში არსებული პლანეტიდან ღამის ცა იქნებოდა ნამდვილად შესანიშნავი და გაცილებით ბევრად ფერადი, ვიდრე ჩვენი ღამის ცა არის. წარმოიდგინეთ, საუბარი არის ჩვენი ღამის ცაზე მილიონჯერ უფრო კაშკაშა და მდიდარი გადაჭედილი ღამის ცა და ყოველდღიურად. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ და ლაიქოთ და კომენტარის სახით თქვენი აზრით დამიტოვოთ. ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი ეპიზოდები. მომავალ შეხვედრამდე.